მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ეთერშია გადაცემა შესვენების საათი. დღევანდელ გადაცემას მე ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი წავიყვან. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის გორის მუნიციპალიტეტის მერის სივრცითი მოწყობისა და ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელი ტარიელ მაისურაძე. დიდი მადლობა ბატონო ტარიელ გადაცემაში მობრძანებისთვის. მაყურებელს მინდა აუხსნა, სანამ კითხვით გადავალ, რომ 2019 წლის 18 იანვრის განკარგულებით პრემიერ-მინისტრისა თქვენ გადმოგეცათ რამდენიმე მუნიციპალიტეტს, მათ შორის გორის მერიასაც, დაგევალათ მოვლა პატრონობა სკოლების. ამისთვის გარკვეული თანხაც გამოიყო. რას გულისხმობს ეს განკარგულება და რა თანხებია გამოყოფილი და რა კუთხით შეხვართ თქვენ სკოლებში, რა კუთხით დაგევალათ? მოესალმები გორის მოსახლეობას. მინდა გითხრათ, რომ 2019 წლის განმავლობაში მთავრობამ დაგავალა უკვე გადმოვიდა ის ჩვენს რეგიონში ინფრასტრუქტურული პრობლემები, რაც ჩვენს რეგიონში სკოლებს გააჩნია. გამოიყო აქედან 1.800.000, ჯერ პირველი იყო 900.000-მდე, მაგრამ მე გავმაგდეს და ახადაგადო გამოყოფილი გოქ 1.800.000 ლარი. რათა მოხმარდეს ჩვენს რაიონში და ქალაქში ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს სკოლებში. სადაც უფრო რთული პირობები აქვს, დაუშვათ სოფლებში თუ ქალაქში პირველ რიგში აქცენტი გვაქვს აღებული ეს თანხა, რა თქმა უნდა, რომ იმდენი რაოდენობა, რაც ჩვენ გაგვაჩინა სკოლებისა, საკმარისი არ არის, რომ მთლიანად ის პრობლემები პირველივე წელიწადს გადავლახოთ, მაგრამ ინფრასტრუქტურული კუთხით შედის მხოლოდ მუნიციპალიტეტი. ინფრასტრუქტურული კუთხით, რა თქმა უნდა. ის იმდენი თანხა არ არის, რომ მთლიანად ეს პრობლემები პირველივე წელს გადავფაროთ, მაგრამ ეს ეტაპი გაგრძელდება და მომავალ წელსაც იქნება გამოყოფილი თანხები და ეტაპურად მოხდება ყველა იმ სკოლაში ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება, რა პრობლემებიც არის. ანუ გულისხმობს თუ არა სკოლების მშენებლობას? არა. სკოლების მშენებლობას არ გულისხმობს, ეს არის ბუნებრივი ეს თანხა არ იქნებოდა საკმარისი, მაგრამ გაჩნდება კითხვა იმ თემაზე. კი, არა, აქ სადაც არის ძალიან კრიტიკული სიტუაციები, არის სოლიდარობები მოსაყვანი მწყობში, გადახურვები, სპორტდარბაზისში და მოწყობილობები, კოსმეტიკური სამუშაოები, გათბობის სისტემები და ასე შემდეგ. ეს მომართვიან მოგმართავთ თქვენ სკოლა თუ თქვენი ფიულის ან კი ჩვენ არ უკვე რესურსები მჭირო თანამშრომლოს ჩვენთან უკვე ჩვენ გვაქვს ან სკოლების ნუსხა უკვე ჩვენ თანამშრომლოს სპეციალისტები დადიან თითოეულ სკოლაში ქალაქში უკვე რამდენიმე სკოლაშიც იყვნენ დღესაც ასულები არიან რეგიონებში დადიან და ათვალიერებენ სკოლებს თუ რა პირობებია და ამას შესაბამისად მე ესაჭიროება დამუშავება ამ პრობლემებს დავისახავთ თუ პირველ რიგში სადაც უფრო რთული სიტუაცია გვაქვს და აქედან გამომდინარე უკვე დავგეგმოთ სამუშაოებს პირველ რიგში ამას ესაჭიროება პროექტების მომზადება შემდეგ კი გავიდან სამუშაოებს ტენდერზე და სამუშაოების შესრულება მაგრამ კიდევ მეორე ამ თახით ისე თუ გაიგებს მოსახლეობა რომ მთლიანად ერთბაშად წელს დავარტყავ სუყელაფის გამო სუყლაფერი ყველა სკოლაში მოიცავს ყველა სკოლას რაღაცა პრობლემებს მოგვარებთ, მაგრამ ერთგუნოთ რომ ძირითადად ნაწილი რაც იქნება რთული სადაც აქვს ბავშვებს რთული პირობები, ნუ ამ კუთხით ვიმუშავებთ. არის სკოლები, სადაც მაგალითად ანუ სკოლები არის თუ გაქვთ უკვე ინფორმაცია კონკრეტულად პირველ რიგში, ანუ ასე ვთქვათ რთული ვითარება ამ კუთხით თუნდაც ძველი წერტილები არ არის მოწესრიგებული. ჯერჯერობით ვერ ვიტყვი რომ კონკრეტულ სკოლას ვერ გამოყოფ, აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ვიღაცაში რა გუნაწყენი დაჩვენეს, რომ მთლიანად ჯერ სკოლები დამუშავებული არ არის და რა მთლიანი სურათი არ აქვს. რესურსცენტრი კი გვაწვის ინფორმაციას, მაგრამ ინფორმაცია ერთი თვითონ სკოლის ადმინისტრაციას გაქონდა პროექტებზე, ეს გამზადებული პროექტებსაც გვაწვდია, რა თქმა უნდა ამ პროექტებს შევისწავლით. სათანადო ექსპერტიზის დასკვნას გაივლის პროექტები და იქიდან გამომდინარე მე როგორ სამუშაოებზე გავიდნათ, მაგრამ კონკრეტულად რომელიმე სკოლა რომ გამოყო თუ რომელ სკოლაში უფრო მეტი პრობლემა ამისგან თავ შევიკავებ ჯერჯერობით, იმიტომ რომ სულისრულათი არ გვიდებს. რამდენი სკოლა სულ მუნიციპალიტეტში? 72 სკოლა მუნიციპალიტეტში, ქალაქში თუ 32 სკოლა, დანარჩენი არის რაიონებში, რაიონებში უფრო რთული მდგომარეობა. დღეს მაგალითად ვიყავი მერეთის ბოდიში ფლავისმანის სკოლაში, დღეს არა რამდენიმე ხნის უკან, დღესაც უარავთ მოხდი და ქარი ფასადის და სახურავის ისე ძალიან ბევრი მოსაზრებელი რამეა
თითქმის ეს ინფრასკოლების რო თქვა რო ძველი სკოლებში რაღაცა გასაკუთრებული რემონტები ისა კაპიტალური რემონტები იყო გაკეთებული იქ კაპიტალური რემონტები არ იყო ჩატარებული და ძალიან საავლოვო მდგომარეობა გვაქვს და აქედან გამომდინარე უკვე ყველაზე რთულ სკოლებს ავირჩევთ და იქიდან დაიწყებთ მუშაობას. აი ეს თანხას გადავანაწილებთ თანაბრად როგორ სადაც უფრო მეტად საჭიროება მოითხოვს და პირველ რიგში ალბათ იქნება ჩვენი მიდგომა ეს სველი წერტილები გათობის სისტემა რომ ბავშვებმა და უსაფრთხოება რაიმე კონსტრუქციული ამ შენობაზე რაიმე უსაფრთხოების მიზნით რომ ბავშვები რთავი უსაფრთხოდ იგრძნონ და კომფორტულად იგრძნონ. გათობის სისტემა აუცილებელია. ალბათ ეს სასწავლო პროცესი დასრულების შემდეგ უფრო გააქტიურდება სამუშაოები. ჩვენ კი რა სამუშაოები უფრო მაშინ გააქტიურდება მანამდე გვაქვს ჩვენ დრო იმისათვის რომ მოამზადოთ ეს პროექტები, მოამზადოთ ის სამუშაოები რაც სანამ სამუშაოებამდე არის დასაწყები, წინასწარი სამუშაოები მოსამზადებელი იქნება და მომამზადებ და მე უკვე ალბათ სასწავლო პროცესის დასრულებისთვის უკვე სამუშაოები დაიწყება. რატომ გახდა საჭირო ასეთი ვთქვათ, ასეთი განკარგულების გამოცემა და უფრო გაახდის ეფექტურს ვთქვათ სკოლების მოვლა პატრონობისთვის მუშაობაზე? მე ინფორმაცია ამაზე არ მაქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად ადგილობრივი თვითმმართველობა უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონშია თვითმმართველობა ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი რეგიონია და ჩვენ ვართ ამაზე პასუხისმგებლობა და უფრო მეტი ვფიქრობ, რომ თვითმმართველობა უფრო მეტად ჩვენს კუთხით უფრო მეტი დანახული იქნება ეს პრობლემები, უფრო მეტად იქნება ყურადღება მიქცეული, ვიდრე დაუშვათ ეს ცენტრალიზებულად მოხდეს. პირველი და უფრო მეტი ინფორმაციასაც უფრო ჩვენ მივიღებთ და აქედან გამომდინარე, ალბათ, როგორც თვითმმართველობა, მთავრობაც ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება. ეს არ ეხება ახლა რა კითხვასაც დავსვა ინფრასტრუქტურას, თუმცა აუცილებლად მაყურებელსაც გაუჩნდება კითხვა. ტრანსპორტირება როგორ მოხდება? არის გარკვეული სოფლების სკოლამდე მისასვლელი ცოტა ხანგრძლივია. ტრანსპორტირების პრობლემასაც მოსწავლების მუნიციპალიტეტი მოაგვარეს თუ ეს განათლების სამინისტროში ტრანსპორტირება არის ტრანსპორტირებაც ჩვენზე განმავა მე როგორც ვიცი ეს ტრანსპორტის გაყოფილება ზუსტად იცოდა მაგრამ ზუსტად განმარტება ალბათ ის გააკეთეს მაგრამ მე ჩემს როგორც არის ინფორმაცია ეს კუთხეს ჩვენ მხრიდან განმავა რომ ტრანსპორტის მომსახურება მუნიციპალიტეტი გაუწევს ამათ კი ბატონო მინდა გკითხოთ აუცილებლად ბატონო ტარილ სამოქალაქო ბიუჯეტზე რომელიც უკვე 2-3 წელია ზუსტად არ ვიცი რას გულისხმობს სამოქალაქო ბიუჯეტი რომ აყურებლისთვის იყოს გასაგები და რამდენი ხანია რაც ხორციელდება კი ბატონო სამოქალაქო ბიუჯეტი როგორც ვიცი ქალაქგორში უკვე მე მაშინ მუშაობდი რაიონში ქალაქგორი ახორციელებდა სამოქალაქო ბიუჯეტს წელს მე აქტიურად ვიყავი ჩართული სამოქალაქო ბიუჯეტზე, მილიონებულიც ვიყავი უკრაინაში, სადაც შეხვედრები იყო, ძალიან ნაყოფიერი შეხვედრები იყო. ეს გამოცდილება აქვთ ალბათ უფრო დიდი. კი, გამოცდილება არა, პირიქით ვიტყვი, რომ სხვა პოსტსაბჭოური ქვეყნებიდან ჩვენ უფრო მეტი გამოცდილება ჰქონდა და დიდი დავიმსახურეთ იქიდან. მადლობას კიდევ ვიმსახურეთ, რომ სხვა ქვეყნებს, მაგალითად აზერბაიჯანსა, სომხეთს და ასეთ ქვეყნებს ძალიან ჩვენგან აიღეს მაგალითები. და ჩვენ უხსნელი თუ რა სამუშაოები უნდა ჩაეტარებინათ, რომ ეს სამოქალაქო ბიუჯეტი დანერგილიყო. ეს სამოქალაქო ბიუჯეტი ვიტყვი, რომ არის ერთ-ერთი კარგი პროექტი, რომელიც უკვე მესამე წელია ხორციელდება ქალაქურში. ამისათვის გამოყოფილი არის 2.800.000 ლარზე ცოტა 2.800.000 ლარი და განაწილებულია თანაბრად მუნიციპალიტეტში სოფლებზე, მაღალმთიან სოფლებზე და ქალაქის უბნებზე. ქალაქს რამდენი ჰქონდა ეხლა ბუნებრივია გაერთიანდა მუნიციპალიტეტები და გაიზარდებოდა თანხა, ანუ რამდენი თარიღა? სუმთლიან თანხა არის 2.800.000 და მაგალითად ვერხების დასახლებას, იქ წმინდა წყლის დასახლებას, ჭალიზნას ყველას აქ თანაბრად 100.000 ლარი. გამოყოფილი. აქედან გამომდინარე, ამიტომ არის სამოქალაქო ბიუჯეტი უფრო კარგი და იმიტომ რომ მოსახლეობა ერთვება, თვითონ უშუალოდ მოსახლეობის გამიღებთ იმ შეკვეთებს. ძალიან დიდი სამუშაო ჩატარდა სამოქალაქო ბიუჯეტთან დაკავშირებით, იყო მოსახლეობასთან შეხვედრები და თვითონ გასაზღვრეს პრიორიტეტები თუ რა სამუშაო რა ის გაკეთება მათ სურდათ. პირველი ეს რომ თვითონ მოსახლეობა ძალიან კარგია, რომ თვითონ მოსახლეობა არის მეტად ჩართული ამ პროექტებში, ეს უშუალოდ იცის ზედა ასე ვთქვათ რა არის. უშუალოდ იცის, ეს თვითონ ირჩევს თუ რა გაუკეთ, არის რომ რამდენიმე წინადადება შემოდის, მაგალითად არის რომ თანხები რომელიც რომ 100.000 ლარში დაუშვათ ვერ ეტევა ის ჩვენ უბრალოდ ინფრასტრუქტურის სამსახური ხოლოდ და ხოლოდ
იმ კუთხით ვერევით, თუ დაუშვათ რაიმე ინფრასტრუქტურული კუთხით მოსახლეობას კითხვა გაუჩნდეს, გაუჩნდა და ჩვენ ამას პასუხობთ. დანარჩენ სრულად თვითონ ისევ. ეს მინდა კითხოთ, სამოქალაქო ბიუჯეტის ფარგლებში ბუნებრივია მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, ისაც მუნიციპალიტეტის კომპეტენცია, ხო? მათ აბსოლუტურად სრული უფლება აქვთ ნებისმიერი პროექტის მოთხოვნისა იმას 1000 ლარის ფარგლებში. და დაფინანსების აქედან გამოყოფ კიდე მაღალმთიანი სოფლებში რომელიც სოფელი რომელიც არ ჩვენ გვაქვს მაღალმთიანები ეს სადაც ღებრიანის მიმართულებით და საყაროვის მიმართულებით იქ უფრო ძირითადად ცხოვრობენ რამდენიმე ოჯახები ძალიან მცირე ოჯახებია მაგრამ მიუვალი ადგილებია და არის განსაკუთრებული პრობლემები ჩვენი მიზანია ყოველთვის რომ მაღალმთიანე ზონაში ადამიანებს რომ შეგვნათ ცხოვრების ნორმალური პირობები და იქაც კი 100-100 ლარია გამოყოფილი. იქაც მაღალმთიან სოფლებში ციყო შეხვდა მოსახლეობასთან, იქაც დაისახეს ის პრობლემები, რა პრობლემები ციყო და შეირჩა პროექტები, რომელ პროექტებს უნდა განხორციელდეს. რომელი სოფლებია ეს ერთქვა და რა ეს არის ღებრიანი, რომელიც რა პრობლემები წამოიჭრა რა. კი, ღებრიანზე გეტყვით, რომ არის გზის პრობლემა, რომელიც რომ ჩვენ მაშინ გამგეობა იყო, მაშინ გაერთიანებული არ იყო, ორი წლის უკან მოხდა გზების გაწმენა, გასუფთავება, მაგრამ მთიანი ზონა და იქ უფრო დიდ მანქანებს უწევთ მოძრაობა, ისიც რომ ხეტყე საწვავი იქნა შემოდის ხეტყის მარაგი მოსახლეობა ზაფხულში ქამარაგებს პირუტყვის საკვებს და ეს გზები ყოველ სისტემატურად უწევს ამ გზების გაწმენას, მაგრამ არის ადგილები, რომელი ადგილებზეც საერთოდ ცილ მოსახლეობა შეთანხმდა, რომ რამდენიმე ადგილზე სადაც ეს თანხა იყოფოდა 100-100 იყო მოწყობილი იყო ესა გაბიონები ბიტონის კონსტრუქციები, რომ დაჭაობებულ ადგილებს წყალს მიმართულებენ და გზარ დაეზიანებინ. ასეთი პროექტები აირჩიეს იქ გასულ წლებში ჩვენ გაუკეთეთ მაღალმთიანებში ეს გარეგანათებები, გარეგანათების გულისხმობის ენერგიაზე, ასევე წყლის გამართულებები და აქედან გამომდინარე თუ რამე ყურადღებას, მაქსიმალურ ყურადღებას ვაქცევთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაინტერესდეს და დაუბრუნდეს თავის მთიან ზონას. ქალაქში რომელი დასახლებები შეირჩა წელს? ყველა დასახლებას ვიტყვი, ქალაქში არის აბსოლუტურად ყველა დასახლებაში რაღაცა კეთდება, სამოქალაქო ბიუჯეტი უფრო არის სკვერები, თუ ჩამონათვალე გინდათ მე შემილეს ჩამონათვალე. კი ბატონო. დაგიტოვოთ და გაეცნობით. ეს არის სკვერები, ეს არის სავარჯიშო ტრენაჟორები ღია ტიპისა და უფრო ასეთი ტიპის სამუშოები არის შერჩეული. ჩართულობა როგორია თვითონ მოსახლეობაში? ძალიან ვიტყოდი, რომ არ მეგონა თუ ამდენი მოსახლეობა ჩაერთებოდა და ნამდვილად მაღალი, ძალიან მაღალი ის გამოიწვია ჩართულობის მოსახლეობისა და ვიტყვი, რომ თვითონ მოსახლეობა როდესაც უკვეთავს და რაღაცას თვითონაც ქმნის და მონაწილეობას იღებს თავისუფალ შეხაზის გაკეთებას, იმას უფრო მეტ ყურადღებას აქცევს და მოვლაპატრონობასაც უფრო მეტად უწევს, იმიტომ რომ იმასაც რაღაც შრომა აქვს ჩადებული იმაში და აქედან გამომდინარე ადამიანები უფრო გულისხმიერები არიან იმ სამუშაოების მიმართ, რა სამუშაოებსაც ჩვენ მერეც შემდეგში გაკეთდება. კი ბატონო, მუნიციპალიტეტს ვიცით, რომ აქვს ამხანაგობის პროგრამა, როდესაც თანადაფინანსებით ადგილობრივი მოსახლეობა. სანამ უშუალოდ ამ პროექტზე ვისაუბრებთ, სამოქალაქო ბიუჯეტის ფარგლებში თუ შეუძლიათ განახორციელონ ესა თუ ის მოაგვარონ ესა თუ ის პრობლემა, იმიტომ რომ ხშირად მოუმართავთ ჩვენთვის მოსახლეობას, რომ საკანალიზაციო სისტემა არ არის მოწესრიგებული და ასე შემდეგ. თქვათ კონკრეტულ დასახლებაში იგივე კომბინატის იქნება ჭალის და ასე შემდეგ. სამოქალაქო ბიუჯეტი, გეტყვით, სამოქალაქო ბიუჯეტი მოსახლეობის დაკვეთით, რასაც გვიკვეთავს, ვასრულებთ იმას, მაგრამ როდესაც თანადაფინანსებაში ნუ აურევთ ამას, იმიტომ რომ თანადაფინანსება არის ის კონკრეტული დაუშვათ სადარბაზოები ან საკანალიზაციო ან სხვა რამე პრობლემები, რომელიც რო თანადაფინანსების მხრიდან ითხოვენ, მაგრამ ამას სამოქალაქო ბიუჯეტით ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ის უნდა იყოს ყველასთვის მოხმარებადი, ის რაც გაკეთდება სამოქალაქო ბიუჯეტით. ის იქნება ეს გვე გააგნიშნეს კვერი იქნება თუ და სხვა ისეთი რაღაცა. არა, რომელიმე ლოკაცია. კი ბატონო, თუნდაც საბავშვო ბაღის არის რო საბავშვო ბაღების შემოღობა, უფრო კეთილი მოწყობა არის ესეთი რაღაცა, კი მესმის, იმიტომ რომ ის ყველასთვის მისაღებია და ყველა სარგებლობს ამით. რა შეიძლება თანადაფინანსებას, თანადაფინანსებას უკვე თავისი გაწევრი სხვა კანონმდებლობა აქვს და სხვა მოყრია. დროებით სარეკლამო ჭრაზე გავარ და გავნახოთ ისე სტუმართან საუბარს.
საზაფხულო ფასები ზოდის ქსელში. შიდა კარი 125 ლარიდან, ბიტონის კარი 175 ლარიდან, მარმარილო 49 ლარიდან, გრანიტი 45 ლარიდან, ტრავერტინი 39 ლარიდან, კერამიკული ფილები 12 ლარიდან და 90 თეთრიდან, ლამინატი 12 ლარიდან და 90 თეთრიდან, გარემონტე სიყვარულით. გორი ცხინვალის გზატკეცილი მესამე კილომეტრი, ტელეფონი 577-27-06-06. გადაცემის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.gr. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. დაუბრუნდით ეთერში, განვაგრძოთ სტუმართან საუბარს. ბატონო ტარილა, ამ ხანაგობებზე მინდა გითხრათ, ხშირად უჩნდებათ კითხვები, არ იციან მოქალაქეებმა ვთქვათ, რომ არსებობს თანადაფინანსება. რას გულისხმობს ამ ხანაგობის და რა უნდა გააკეთონ მოქალაქეებმა ვთქვათ და რა კუთხით შეიძლება იმუშაოს მუნიციპალიტეტმა ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ვთქვათ იმ კონკრეტულ კორპუსში თუ უბანში? პირველ რიგში ამ ხანაგობა გულისხმობს იმას, რომ მათ უნდა და ესე იგი მოგმართონ ჩვენ. Ту а проблема აქვს ჩვენ მიიღებენ ყველა იმ ინფორმაციას თუ დავაკვალიანებთ ყველა იმ ინფორმაციას თუ როგორ უნდა მოიქცენ რა საბუთები იმისათვის მოსაწესრიგებელი და მოსამზადებელი წინასწარი სამუშაოები სანამ სამუშაოებს დავიწყებით ამ ხანაგობიდან მეორთა მოსახლეობას რომ უნდა მათ ყავთ ამ ხანაგობის თავმჯდომარე თავისი ტერიტორიაზე თავისი ყველა კორპუსა თუ უბნებში უნდა წარმოადგინონ ნოტარიუსში უნდა წარმოადგინონ დამოწმებული დამოწმებული ამ ხანაგობა წარმოადგინონ უნდა შეასრულონ პროექტი მოამზადონ პროექტი და 10% აქედან თვითონ გადაეს მოსახლეობა 90% კი ჩვენ მთლიანად უფინანსებთ სოციალურად დაუცველები იმ შემთხვევაში თუ კორპუსში ცხოვრობთ ადრე არა ანუ არის ამაზე ლაპარაკი ჯერჯერობით არ შემილია რომ კონკრეტულად თქვა რომ სოციალურ დაუცველებს აქენ რამე განსაკუთრებული შეღავათ იქნება ადრე იყო რომ 20% გულისხმობდა თანდაფინანსება და 20% იყიდა მოსახლეობა ჩვენ შევამცირეთ ეს კიდე ეს თანხა ავიღეთ ჩვენ მაქსიმუმალურად ჩვენ და 90% 90%-ს ვაფინანსებთ ჩვენ ეს ვიწყვი რომ თანდაფინანსების მუხლი ერთ-ერთი კარგი ძალიან კარგად მუშაობს თითქმის გასულწელსაც თანხები ამაში აღარ გვფიქროთ რომ წეს კიდე გავზარდოთ ეს თანხები და დიდსარგებლოს ნახულოს მოსახლეობა ეს არის საკანალიზაციო სისტემების მოწესრიგება ეს არის კორპუსებში პადიზდების მოწესრიგება სახურავის სახურავები ეზოების მოწესრიგება და ასე შემდეგ ასევე შეუძლია თვითონ თანდაფინანსების მოხლით სხვადასხვა სამუშაოები მოაწყოთ თუნდაც თავის ეზოშივე სკვერი მოაწყონ შეუძლია გზის საფარი გააკეთონ და ასე შემდეგ ყველაფერი ყველა სამუშაოს მოიცავს ეს თვითონ მოსახლეობის გადასაწყვეტი იქნება მოსახლეობა აუცილებლად პროექტი უნდა დაუკვეთოს თვითონ უნდა მომზადოს ეს პროექტი იმიტომ რომ ჩვენ პროექტს შეგნებულად პროექტის მომზადებაში ასე გულისხმობთ პროექტის მომზადებას შესაბამის სპეციალისტის თანამდებობა მოსახლეობა რიგით არა მოსახლეობა რიგით მოსახლეობა ამას ვერ გააკეთებს პროექტის უნდა დამატებითი ხარჯი არის ეს მოსახლეობისთვის ეს დიდ ხარჯებთან არ არის დაკავშირებული გეტყვით ну შეიძლება 200-დან 200-დან 300-დან 300 ლარამდე იყოს რაღაცა ის ამათი პროექტის დამზადგაშია პროექტის მასშტაბს რა სამუშაოები იქნება და მომზადებულ პროექტს უკვე როზე ხელში გამზადებულ პროექტს ჩვენ არა გვაქვს უბრალოდ უფლება რომ პროექტი ჩვენ მოამზადოთ იმიტომ გავს ეს აუხსნი მოსახლეობას შეიძლება ეს ცუდად გაიგონ თუ რატო ჩვენ არ მომზადებთ ამ პროექტს იმიტომ არ გვაქვს ჩვენ პროექტის მომზადების უფლება და სურვილიც ვიტყვი რომ ამ პროექტმა დაუშვათ არ იმუშავა ან რაიმე პრობლემა შეექმნა აქედან გამომდინარე და ჩვენ ვიღებთ ამაზე პასუხისგებლობას. ამიტომ პროექტის საერთოდ პროექტ ჩვენ გავდივართ მოსახლეობასთან, რომელსაც შემოიტანს აბსოლუტურად ყველაფერს გავდივართ, თუ რამე შენიშნა გვაქვს ჩვენ მეუბნებით რომ ეს შენიშნა შეასწორო, მაგრამ ის პროექტი უნდა იყოს თვითონ მოსახლეობისგან შემოტანილი.
გასაგებია. მე მინდა კითხოთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზე, რომელიც ისევ აღდგა, ასე ვთქვათ, რამდენიმე წელი. აზრთა შეჩერებული იყო დაახლოებით 2 წელი თუ 3 ზუსტად არ მახსოვს. 2 წელი იყო. 2 წელი იყო შეჩერებული. ანუ, როდესაც გაჩერდა ეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, მაშინვე იყო აზრთა სხვადასხვა, რომ ამან ვერ იმუშავა, ნაწილი ფიქრობდა, რომ იმუშავა. ფაქტი ერთია, რომ ზოგიერთ სოფელში ვიხილეთ დასრულებული პროექტები, თუმცა ბევრი არის ჯერ კიდევ მუნიციპალიტეტში, გორში, რომ დაუსვა იგივე რიტუალების დარბაზები, მხოლოდ ასე ვთქვათ, კოლონები დგას და რიტუალების. კი. თუმცა მოსახლეობა შეჭირდება. მოგახსენეთ, რეს. რატომ გახდა საჭირო კიდე ამ პროექტის თუ იმ შემთხვევაში თუ ვერ იმუშავა? არა, მე ვიტყვი, რომ სოფლის პროგრამებმა ეს განვითარება ძალიან კარგი შედეგი მიიღეთ აქ. ძალიან კარგად იმუშავა და ძალიან ბევრი პროექტი ამ ფარგლებში დავასრულეთ. აქედან არის სახელმწიფო გამოყო 40 მილიონი, ჩვენ ქონდა გასულ წლებში 2.300.000 ლარი, ახლა ცოტა ნაკლებია თანხა ამაზე. და თქვენ როგორც თქვით, რომ რიტუალების სახლი ახსენეთ. რიტუალების სახლი ეს ჯერ კიდევ დაიწყო 2011 წელს, თუ არ ვცდები, მათი მშენებლობები. Ну, მოსახლეობა როდესაც ირჩევდა რიტუალების სახლს, მშენებლობას, ხო? დაუშვათ პირობითად რაღაც თანხა ქონდა გამოყოფილი სოფეს, რომელსაც სულადობით ითვლებოდა ეს თანხა და მიეცემოდა, მაგრამ ამ რიტუალების სახლს ეს თანხა არ ყოფნიდა. აქედან გამომდინარე, მოსახლეობა დაჟინებით ითხოვდა, რომ ჯერ აშენებულიყო, მერე დაუშვათ სახურავი გაკეთებულიყო ან რამე, მერე კოსმეტიკური სამუშაოები და სამუშაოები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამიტომ იყო, რომ ეს მიდიოდა, გრძელდებოდა წლიდან წლამდე. ამაზე პირდაპირ ვიტყვი, რომ ყველანაირად თავს ვიკავებდი მე, როგორც მაშინ რაიონში ვიყავი და ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი, თავს ვიკავებდი აქედან, რომ რიტუალების სახლს, რო თქვა, რომ სოფლებში დღეს რომელიც გვაქვს აშენებული და გადახურული და უკვე მოწყობილია და რაიმე ისეთი რამდენიმე სოფელში მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ და არის გადაქცეული უბრალოდ ზოგს სათავსო აქვს სოფელში გადადებული და რაღაცებს ინახავენ იქით. რო თქვა, რომ ეს დატვირთვით მუშაობს, ნამდვილად არ ამუშავს. რიტუალების სახლებზე მაქვს მე შეიძლება ეს ქორწილისთვის არ, მაგრამ ხო, უფრო რა, უფრო ეს კი, მიცვალებულს უფასროდესაც უშვით. კი, და რატომაც მოსახლეობა მაინც აქეთკენ აირჩიე, მაგრამ რო თქვა, რომ რაღაცა დატვირთვით მუშაობენ, არ მუშაობენ, ესენი უფრო ხალხი მოდის გორში, ქორწილათურ ჭირია თუ ხინია, უფრო გორში და რაიონში აკეთებენ ამას. არის სოფლები, სადაც მაგალითად დატვირთვა აქვს და მუშაობენ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს შენობები, რომ უკვე გაშენებულია, გაკეთებულია, გადახურულია, ზოგან შეიძლება შინ კოსმეტიკური რემონტი არ აქვს გაკეთებული, მაგრამ საჭიროების ამერ თუ ეს სოფლის პროგრამიდან კიდე მოითხოს მოსახლეობა, იძულები რომ გავხდებით, ესეც გავაკეთეთ კოსმეტიკური სამუშაოები. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს შენობები თვითონ რაღაცა სხვა დატვირთვა მივცეთ. თუნდაც ან სპორტულ კომპლექსებად გადავაკეთოთ, ან საბავშვო ბაღებად, სადაც არის შესაძლებელი გადაკეთდეს საბავშვო ბაღად, ან ამბულატორიად. ამაზე თუ ქონიათ საუბარი, ეს სპორტული კომპლექსები ძალიან საინტერესოა, თუ ქონიათ. კი, ქონიათ საუბარი. ან კი ბატონო, ჩვენ წარმოადგენს მე, როდესაც ხვდებით ხოლმე, წარმოადგენთ ან ქონდა შეხვედრა და მაშინ მიმართა წარმოადგენს თუ დაუშვათ გამოჩდება ვინმე ადამიანი, რომელიც რო ითავებს ამას და აიღებს იჯარი და რაღაცა მიმართულებას მისცემს ამაზე მუნიციპალიტეტი, ფიქრებს ამაზე მზათვად, რომ ხო, რაღაცა რაც კი, რაც თავარი დატვირთვა, თავარი, კი ბატონო, თუ თავარი ამას მიეცეს დატვირთვა და სარგებელი მოიტანოს ადგილობრივი მოსახლეობის, თორე ჩვენ მზათვად თუნდაც იჯარით გავცეთ ის და ასე შემდეგ. ეს რაც შეეხება ამ რიტუალების სახლს. კი ბატონო, მინი სტადიონებზეც იყო ამ პროექტის ფარგლებში, მხარდაჭერის სოფლის მხარდაჭერის პროექტი. და ვერ დასრულდა ბევრი. და ვერ დასრულდა, ზოგჯერ დასრულდა, მაგრამ დღეს ვხედავთ, რომ ის არის მოუვლელი. კი ბატონო. და მე გამოდის, რომ ესეც წყალში გადაყრილი ფულია. ხო, აქეთ ხო, კი ბატონო, და ეს არის ესეთი პროექტი, რომელიც მოსახლეობა მას ითხოვდა და როდესაც თავაზობდით, რომ ჩვენ ისეთი პროექტები განახორციელოთ, დაუშვათ 4 სოფელია და აქ რაღაც თანხები, ხო? შეთავაზება იყო ჩვენგან ესეთი, პირადად, რომ ეს თანხა გაერთიანებინათ და ერთი რამე ისეთი ამ სოფლიდან გამომავალს ეს მე ის მეორე სოფელში გაკეთებული ყან მესამე სოფელში გაკეთებული, მაგრამ მოსახლეობა რასაც ამოს ეს ერთ თემში შემავალი სოფლებზე. ერთ თემში შემავალი სოფლებზე. რა შეიძლება მინი სტადიონებს იყო, რომ რამდენიმე სტადიონი დაიწყეთ, მინი სტადიონები გავიწყეთ და ნუ მე მეხვდა, რომ ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტიდანაც გასულ წელს გავიღეთ თანხები და იქიდან დავხარჯეთ, რომ სტადიონები დაგვესრულებინა. არის მართალია მოულელი, თვითონ იქნა გამომდინარე სოფელში
თვითონ მოსახლეობა უნდა იყოს იმდენი შეგნება რომ ეს სტადიონები რომელიც გაკეთებულია და ამაზე თანხა და ხარჯული ამაზე რაღაცა მოსახლეობას ყურადღებით უნდა იყოს გაკეთება მიმართული მაგრამ ძალიან ბევრი ახალი ინიციატივაც გაჟღერდა რომ საფეხბურთო კლუბ გორის გორი არის მოვლა პატრონობა და ევალება რაღაც გარკვეული სტადიონების საკრებულოზე იყო ამაზე საუბარი საუბარი იყო მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცი ეს რა რადო სანამდეა ასევე სოფლის პროგრამებით გაკეთდა უამრავი სარწყავი არხი გავაკეთეთ გაიწმინდა ძალიან ბევრი არხები რაც მოსალოდნელი მალადიდი სარგებელი ნახა გარეგანათებები დაიწყოთ რომელიც რო დაწყებული იყო გარეგანათებები და საერთოდ ჩაბნელებული იყო გორის რაიონი სუმთლიანად ჩაბნელებული იყო რამდენიმე სოფელი შტო იყო გარეგანათები ისიც მარტო ცენტრალურ მისასვლელებში და გზების პრობლემა ხო საზღვის პირას სოფლები საერთოდ ჩაბნელებული იყო საერთოდ ვიტყვი რომ წელს ალბათ საზღვის პირას სოფლები სუმთლიანად მორჩება თუ რაცაც ვერ დაჩაც გვაქვს სამოქალაქო ბიუჯეტიდანაც მოითხოვეს მე გარეგანათებები სოფლის პროგრამებიდანაც არის მოთხოვნილი და ვფიქრობ რომ აი ეს პროექტები გარეგანათები წელს მაინც დასრულდება თუ არა მომავალ წელს აქედან ძალიან დიდი სარგებელი მიიღო მოსახლეობამ ვიტყვი ანალოგიურს ვიტყვი რომ აქაც მოსახლეობაა ჩართული მოსახლეობის ჩართულობა ჩვენთვის არის ყველაზე მთავარი მოსახლეობა უკვე თუ მოეწყო შეხვედრები ვიცით რომ გარკვეულ სოფელში კი იყო მაგრამ ძალიან ბევრს არა შეხვედრები უკვე დასრულდა 6 თებერვალს უკვე მიდის ამ და დაუქმება უკვე ამაზეც როგორც სამოქალაქო ბიუჯეტზე მიდა თქვა რომ პროექტები 2.800.000-ის არის პროექტები გამოყოფილი თანხა. იქიდან უკვე შერჩეულია პროექტები და აქედან დაახლოებით 1.5 მილიონის სამუშაოებზე უკვე ტენდერზე გატანილია. 1.300.000 და 1.500.000 ციფრი არ მახსოვს, 1.5 მილიონამდე დაახლოებით უკვე ტენდერზე გატანილია და ამას უკვე თებერვლის ბოლომდე, ალბათ მარტის დასაწყისში პირველ კვირას უკვე მთლიანად მოჩენილი იქნება ის სამოქალაქო ბიუჯეტის დავალებები, რაც იყო მოსახლეობიდან მიღებული პროექტების დასრულება და ესეც უკვე სანადირო ტენდერზე გავიტანთ უკვე ამას და სამოქალაქო ბიუჯეტი ის უკვე ვიტყვით რომ ზაფხულში უკვე დასრულებული იქნება ის სამუშაოები, რაც მოსახლეობამ დაგეკეთა. ანალოგიურად უკვე სოფლის პროგრამებითაც 6 თებერვალს დასრულდა მოსახლეობასთან შეხვედრა, იგვაქვს დაოქმებული აქტები, რომელიც მოსახლეობა მოითხოვა. ჩვენ გვყავს საპროექტო, რომელიც შეჩერებული იყო ეს ჩვენ საპროექტო სამუშაოები, აღვადგინეთ ისე, დავაწყებთ მუშაობა, გადაეცემა ყველა პროექტი გადაცემულია და მუშაობს უკვე მუშაობა მიდის ჩვენი სპეციალისტების ამ პროექტების მომზადებაზე. ფიქრობ რომ დაახლოებით 1-2 თვეში, მაქსიმუმ 2 თვეში, ყველა პროექტის რომელიც მოსახლეობამ დაოქმა, უკვე პროექტები დასრულებული იქნება და სადღაც აპრილის თვეში უკვე ამ პროექტებსაც უკვე გავიტანთ შესყიდვას ტენდერზე. კი ბატონო, ვიცით დღემდე გამოწვევათ რჩება საგზაო ინფრასტრუქტურა მუნიციპალიტეტში, ქალაქშიც და სოფელში უფრო ცუდი მდგომარეობა ამ კუთხით. ასევე გაზიფიცირების პროგრამაც ბუნებრივია ამ სოფლის მხარდაჭერის პროგრამით შეიძლება ვერ მოხერხდეს. რა იგეგმება წელს რა რომელი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება იგეგმება მსხვილო ინფრასტრუქტურულ პროექტებს გულისხმობს. ჩვენ გასულ წელს 18 მილიონი ლარი დავხარჯეთ გზების ინფრასტრუქტურაში. წელს უკვე ვიტყვირო დაახლოებით თუ აქდან უკვე დაწყებული გვაქვს გზების ინფრასტრუქტურის ტენდერზე გვაქვს გატანა, ჯერ არ ყოფილი რომ იანვრისთვის ესე მალე დაგვეწყოს უკვე პროექტები მზად ქონდა და უკვე ის ვიტყვით რომ ვიყოჩაღეთ და უკვე გზების სამუშაოები ტენდერზე გავიტანეთ. ძალიან თანხა წელს უფრო დაახლოებით 2 მილიონით მეტია ინფრასტრუქტურებში და გზებისა და სხვა სამუშაოებზე გამოყოფილი და უფრო მეტ სამუშაოებს შევასრულებთ. მეწუნეთ რომ გასულ წელს რაც გორის რაიონში, გორში და გორის რაიონში საგზაო ინფრასტრუქტურაში დაიხარჯა თანხები, ესეთი თანხები ჯერ არ დახარჯულა გორი უახლოეს რამდენიმე წელიწადში. ანალოგიურს ვაპირებთ დღესაც, წელსაც დაახლოებით 20 მილიონამდე ვაპირებთ რომ მთლიანად ინფრასტრუქტურაში დაიხარჯოს. ეს იქნება სხვილი პროექტები, ეს იქნება წყლები, ეს იქნება გაზებს ჩვენ ამას ენერგეტიკის სამინისტრო და სხვა სამსახურებია. თუმცა მაყურებელს გაუჩნდებოდა კითხვა რომ რატომ არა, იმიტომ ხშირად სვამენ ამ კითხვას ჩვენ ვიცით ჟურნალისტებმა რომ ეს ენერგეტიკის სამინისტრო ხორციელს, მაგრამ მაყურებელს გაზის ჩვენ არ ვაკეთებთ, ამას ენერგეტიკის სამინისტრო ასრულებს. რაც შეიძლება გზებს და წყლებს, ეს ჩვენი მუნიციპალური სამუშაოებია შეს
ჩვენგან არის შესრულებული სამუშაოები და ვიტყვი რომ ძალიან დიდი სამუშაოები გავუწიეთ 2000 გასულ 2018 წელს უკვე დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი ის ანალოგიურად გზების ანალოგიურად ის პრობლემები სადაც წყლის პრობლემები გვაქვს დასასრულებელია წელს დასრულდება ატენის მესამე ეტაპი რომელიც რო 3 წელია უკვე დიახეს პრობლემა არ დღემდე მართლაც პრობლემა რჩება ეს პრობლემა რჩება მთავარი კიდევ ხინისთავის შიდა დაქსელვა ის თრო რო ახალი წელსთვის იქ პრობლემები შეგონა წყალთან მიწოდებასთან დაკავშირებით ამაზეც აუქციონის პროტესტო აქციაც იყო ადგილობრივი ეს ეს პრობლემა მოფრილია მაგრამ ამას ვეთყვი ცუდახანში რაც შეიძლება გზებს ვიტყვი რომ აბსოლუტურად გაგძლდება ისივენაირად მისასვლელი სოფლის და მისასვლელი მთავარი გზების დაგება გაგეთმა მე უკვე რამდენიმე უკვე კონკრეტულად უკვე სოფლებში კომუნიკაციები ალბათ წყლების პირველ რიგში წყლების კომუნიკაციები მოგვარებული იქნება და ეს პრობლემა მოგვარებული იქნება გვინდა რომ უკვე მარტო სოფლებში მისასვლელი გზები არა უკვე დავიწყოთ მოესწრებით ძალიან მალე რომ დავიწყოთ შიდა საუბნო გზების მოასფალტებას. იმიტომ რომ 21 საუკუნეში არ შეიძლება რომ ასფალტის გზები ისა შიდა გზები მოუგვარებელი იყოს და ხშირად გვესმის ხოლმე საკანალიზაციო სისტემა 21 საუკუნეში სოფლებში კი, მაგრამ ეს ვიტყვი რომ ეს საკანალიზაციო სისტემა სოფლებში ძალიან ძვირადღირებული ფუნქციონებაა. და ეს უკვე რო თქვა რომ ეს უახლოეს პერიოდში ამის გაკეთებას შევძლებთ რომ თლიანად ცენტრალიზებული კანალიზაცია გავაკეთოთ მეწუნეთ ეს 10 მილიონი 10-ეულობით მილიონი შეირდება ამას რომ ამას ადგილობრივი ბიუჯეტი ნამდვილად ვერ აწევთ ამას ძალიან სოლიდური თანხები შეირდება მაგრამ ჩვენი ფრინა რაც შეიძლება რომ პირველ რიგში წყალი და გზა იყოს მოწესრიგებული ამაზე ძირითადი თანხები ამაზე ეხარჯება რომელი სოფლებია რო თქვა ცენტრალური გზები არ არის კიდე დარჩენილია სულ არა ესეთი სოფლები არ არის რომელიც საუბრობთ მოხრეშილია თუმცა ეს ხო მოხრეშის მოხრეშვეს ხო დროებით გზის მოხრეშები ყოველთვის ფიქრობ რომ მე როგორც ინფრასტრუქტურის წარმომადგენელი გზის მოხრეშვებში წელს მაგალითად გასულ წელს ჩვენ გზების მოლაპარაკებაში ჰქონდა დაახლოებით 750000 ლარი. წელს გამოყავით 250000 ლარი გზების მოხრეშვებში. რატო? იმიტომ რომ ის გზის მოხრეშვა იცით რომ არის დაახლოებით 6 თვიანი, მაქსიმუმი რამდენიმე თვე კიდე 8 თვიანი მიმუშავოს და ის მოხრეშილი გზა ისე ახლიდან გასაკეთებელი ხდება. ეს არის უბრალოდ წყალში გადაყრილი ფული. სოფელ ქვახვრელშია დიდი პრობლემა ამ კუთხეში. ხო. და ფიქრობთ რომ ის 9.5 მილიონი უკვე რახან დავიწეთ გზებზე უკვე ცირთადი აქცენტი გვაქვს გზებზე გადატანილი. იმდრო პირველში გზა და წყალია მოსახლეობისთვის აუცილებელი. ეს 9.5 მილიონის ფიქრობთ რომ ერთ სოფელში მაინც დავიწყოთ და ერთ პრობლემა მაინც მოხსნათ რომ შიდა საუბნო გზების ცენტრალური გზების შიდა საუბნო გზებთან ერთად ცენტრალურ გზებთან შიდა საუბნო გზებიც რომ მოაწესრიგოთ. ალბათ ბოშურის გზაზეც მიდა გკითხოთ ბოშურისკენ მიალგზაზე. ამას კი პრობლემა და რჩება ისე. პრობლემა რჩება ეს არის ეს საგზაო დეპარტამენტი აკეთებს ამ გზას. აქ საგზაო დეპარტამენტმა იყო და როგორც ვიცი, ვადები გაეწელათ იმ კომპანიას სამუშაოზე. მან ჩვენ გავაკეთეთ წყალი ჩამოიყვანეთ, მაგრამ ჩვენ რაღაც ქონდა უთანხმოებები, მაგრამ ეს ყველაფერი დალაგდა იქ სათავენაგეობასთან ცოტა პრობლემები შემიქნეს წყალთან დაკავშირებით და იმ პრობლემებს ახლა აღმოფრით. იმასე შემდეგ მეტი ისეთი რაღაცა კონკრეტული ბატონო ნოტარიელ 2 მილიონი გასულ წელს დარჩა იმ აუთვისებელი მუნიციპალიტეტში ერთადერთ ეს ინფრასტრუქტურაზე მოდიოდა როგორც ვიცით რატომ იყო კიდევ ერთხელ არაერთი სიუჟეტიც მოამზადე ჩვენც ამაზე რაერთი განცხადებები გაკეთდა იგივე ბაღების პრობლემა ჯერ კიდევ მოუგვარებელი ამ თუმცა დარჩა თქვა ბაღი იგივე სადგურში ასაშენებელი და ნაშტი დარჩა ბიუჯეტში რა შეიძლება ეს ბიუჯეტის ნაშტის დარჩენას ეს მივიღეთ ეკონომიები ტენდერებიდან რა ტენდერებს ჩავატარეთ მივიღეთ ეკონომიები გასულ წელს იცით რომ თქვენ იყო საპრეზიდენტო არჩევნები და ჩვენ დაინიშნა მეორე ტური და ფიზიკურად ჩვენ კანონმდებლობა უფლებას არ გვაძლევდა რომ რაიმე ცვლილება შეგვეტანა ბიუჯეტში ეს მოჩნელი თანხები გადაგვეტანა რაიმე სამუშაოები და სამუშაოები გვეწარმოებინა იმ კანონმდებლობიდან გამომდინარე აქედან გამომდინარე ეს თანხები არ ვიცი 2 მილიონია დაახლოებით არ ვიცი ზუსტად თანხა აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს შედეგი რაც მივიღეთ
Մարա չեղ է սատգուրիս բաղիս թեմաս, սատգուրիս բաղիս թեմաս դայց տենդերի կամ ուծխադա թումցա սամուշովիտա։ Համդեջել մետ այս շենեբել մարոմել մաց, այս մաշին դա մեմ այյուն շումուշովիտա կալակ մ Այս շեպցկութետ կոնդրակտի, համնեջերն է գամովացխատ է տենդերի չավարդա, եխլա իցիտրով բաղ եպ սարգտավույի ստանդարտեպի, ռոմ է ստանդարտեպ թանաց իս բաղի շես սպամի սուբաշի վերմոդի յոդա, դա ռաղաց սրուտ է այս պրոցեդուրևից, մնացուլով բագավակ է տրաղացա միցիսար, ոմարիցրով իկ մոսախլիս սագութրիված սկորով չու են իսբաղ է սրուլ է ստանդարտ էղշի չավսուատ, դա շեսվամին տախած գայիս դեպա։ Հանու գապարտով դա այս Դա ուախլոյս դրոշի տենդերից գամոցխատ դեպ է համազի, դա այս տասուր դեպ է այս սավոշումաղի հողորձ է։ Բաղիպիս թե մարով դավասուրուլոտ սխա սոպլեպշի արիս ջերկիտ եվ գամոցույատիս Դա տղես ացխլած չեմի սպեցիալիստեմի, կալակիս բաղ եպ զեկ կուշինի ուղնեն, ոյլ այս պրոլմը եմ անիշնուլի է, տղես ացխլած չեմի սպեցիալիստեմի դա դիան ռայոնիս բաղ եպշի, դա ոյլ այնց նիշնյոլում ան պրոյեկտատ, թունդաց գակետ է ուզա, թունդաց հած իկե գմեպա մունիցիպալի դեջի։ Թու պիրադատ մետում կիտխա, ես թու չեմ պիրադա չեմ ինչ է խետուլու այքնեպա, ամխնիս գամոլով աշիրած գամեք է թեպիա, ուկես մե ոտխեց էլի ամուշով մունիցիպալի դեջին ինպրաստրուկտուրաշի ոլոմ դիարայիս մի կոնելի դա մեր է պիտխոդիրով ոլյազ արգի իրացկամիք է թերբի այս արիս շավշույպիս ծղալ է, ռոմելից ացլովուլ է ծղալի արկոնի է թարասուտես, ուրիտքությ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  Սամեջ տավի խորով, մոսախլովիս մադլիրեմի դագամով դինարերով իմ թտունացի մատարեկոնատում ածխալի հաղոգ էտ տեղոգատ։ Սերսասև է դացղեպոլի գոգսուկ էտ ենդերև կեմ որջակ առալիտիս դեմնեցասախլիվ Դա այս է դիդի մախոլած դիդի պրոյեկտեմի առավտրիտրով դեմտաչ ասխլեմաշի իկնելար, ումենց կալակտամի մուլի է դա մետոն դեմնիլի վար, դա իմ ադամյան էպիս կողաց խորեբաց, ոտա թիկի դեկա ունջով ես տեղա դամաշի ադարածուլի Այթիլի, այուցիլի պրատ մաղուրեմիս գավուչեպա կիտխարակ, այթ դեպա կալակեց ենտրջի լոմճավուկիս տերիտորիազ գուլիս մովտա, հառոդիս դասրուլ դեպա ես պրոյեկտի համուշավեպ, Չոնդիս միրոլի պրիորիտետի արով տուրիստիր ուգոր մետ գավաչիրոտ մետ մետի տանխադախարջոս տուրիստ մարով չոնեմ ասախլում ամպրով մետի սարգեպելի նախոս, ակիքնեմա տուրիստ ուլի զոնար, ումայիցրով Ես էտի գոնիզի է բեպի, ռոմայիցրով տուրիստի ուպնում մետատ իկնեմա դա ինտերես են ուլի։ Մերծում է թրոր էտի լամազի ադգիլի իկնեմա, լումջավոգիս ադգիլի, այս դասուլեմա ամդե ջերկի դե սամուշով ձալիան բերի
გადავიდეს პირდაპირ ლონჭაბუკის ტერიტორიაზე, ფეხით გაიარონ იქიდან და ათვალი რომ იგეგმებას თამარმეფის ქუჩის გაკეთება, რომელიც ასევე ძველი ქუჩაა და დაიწყება კომუნალური მოპირკეთება, ეს უკვე წელს დაიწყება და რამდენიმე წელი გაგრძელდება, ისევე როგორც არის მაგალითად ციხისუბანი, ციხისუბანი და ესეთ მოზეს რიგებული იქნება. ამიტომ რომ ჩვენ ტურისტი მა უფრო ბევრი სანახაობა ნახოს და უფრო მეტი ტურისტი შემოვიზიდოთ. უფრო მეტ ახადახაშ. აქედან გამომდინარე, ჭაბუკის გვერდით ყოფილი ბაზრი, საგრალური ბაზრის ტერიტორია დღეს ისევ ასია, მოუწესრიგებელია და იერსახისთვისაც სულია. ამაზე ჩვენ თვითონ ძალიან წუხართ, მაგრამ რაღაც რეგულაციები, ტრანსპორტის რეგულაციების შემოვა და იქიდან მე უკვე სასკულის მოთანდი პროგრესი. ის სადგური, რომელიც არის პირდაპირ იქ მოწყობილი, ხო, ეს ამ რაღაც სახეს უკარგავს ამას. ის ბაზარი ისევ მდგომარეობაშია, მართალი აკრძალულია უკვე ის ვაჭრობა, გარევაჭრობაც აკრძალულია და ჩვენი ზედა ხოდური სამსახური ვიტყვი რომ 24 საათი მაგაზე მუშაობენ რომ ისევ ისეთი სიტუაცია არ მოხდეს, მაგრამ ძალიან მტკივნეულია ეს პროცესი გარემოვაჭრებთან მუშაობა, მაგრამ იზოლებულია ჩვენი სამსახური, ზედამხედველობის სამსახური რომ ეს სამუშაოები აწარმოოს და ის ბოლოს და ბოლოს მიეცემა იმ ბაზარსაც. ალბათ იგეგმება სადგურის გადატანაც. ალბათ სამალოთ, კი, სამალოთ ალბათ ესე იქნება, იმიტომ რომ გვაქვს გორ სიმხლა ტერიტორია, რომელიც შეიძლება სადგურის გადავიდეს და უფრო კეთილ მოეწყოს ცენტრი. ეს არის ქალაქის ცენტრი და ეს უნდა იყოს დასასვენებელი ადგილი ტურისტებისთვის, ასევე ჩვენი მოსახლეობისთვის და უნდა იყოს უნიკალური ძალიან ლამაზი ადგილი, რომელზეც უკვე მუშაობა დაწყებული ეს პროექტების ლომჭაბუკის სახით. როგორც ვთქვი, გორის ციხის რეაბილიტაცია ჩატარდა, გარკვეული სამუშაოები ჩატარდა, დასრულებულია თუ არა? ამას ჩვენ არ ვატარებთ, ამას ცენტრალური ხელისუფლებიდან ატარებენ და არის იმაზე, რომ გორის ციხის რეაბილიტაციაც ჩატარდეს და ეს სამუშაოები ჩატარდეს გარკვეული პერიოდში. არქეოლოგები კი და ვიტყვი, რომ ძალიან მალე იქნება გორი ერთ-ერთი ლამაზი დინაც ცენტრი, როდესაც მოძესრიგდება გორის ციხე ტურისტული თვალსაზრისით ერთ-ერთი ლამაზი ტურისტებისთვის, ძალიან про штабештави ქალაქი. ბატონო. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ. საინტერესო საუბრისთვის მაყურებელს კი ერთი კვირით დავემშვიდობები. პარა ძანავით.